კაი გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით. უკვე ზიდიხანა ვიდეო არ გადამიდგა და დღეს გადავწყვიტე რომ ესეთი ვიდეო შემოგთავაზო და ვისაც გიყვარ თევზაობა, ნადირობა, ოფროუდი, ჩემი ნისა პატრული, შევღებეთ საღებავით, რომელსაც ქვია კობრა. ალბათ იცით, ვისაც დაგჩეხება ოფროუდთან. ანუ საღებავი, რომელიც იცავს მანქანას ყველანაირი ნაკატრისგან და ასე შემდეგ. მე ფირი მქონდა გადაკრული, AMG-მ გამიკეთა თავი დროზე. ხოდესბირი დაძველდა მზისგან, ზემოქმედებისგან რაღაცა დაიბრიცა და გადავწყვიტე რომ შემეღება ამ კობრას. შევღებე მანქანა უკვე შეგებილი ერთი ორი თვე არის უკვე, მაინც დავედოდე რომ კარგად გამშრალიყო და ეხა მინდა რომ კაჩუნად ეს შეხედე. ეხა პირველად ურეცხავ. ჯერ კაფე დავასხათ. ანუ მეგობრებო, ამ საღებავის მუღამი რა არის, რომ მარტო უნდა კაფი და დააკერხებს, ხო? წავიდა მზადარი უკვე. ეხა ერთი 10-15 წამი დავაცადოთ ეს კაფი და შემდეგ პირდაპირ დავაკერხებს და ეგ არის. გაჩვენეთ როგორი შეღებილი გამოვიდა. მეგობრებო და აი ესეთი გამოვიდა ჩემი ნისა პატრული. მარტო კაფი და კერხები, ხო? ორი წუთი მზეზე გააჩერებ და აი ეგ არის. არაფერი გამშალებ, გამშალება მარტო შუშებს ჭირდება რა. აი ესეთი ხაუ აქვს, აი ესეთი, აი. აი ეს ხორკლი შეგეძლოთ უფრო სხვილი დაატოვებიოთ ბექას, აი თქვენ როგორ ძგინათ რა, რა ვიცი. აი ხილებსაც გაიქნებოთ ხორკუები რა. Ну, я хлам мегавагзелев, асе вткват, агар гамурцები, კაც მომავიქნები, ნისა პატლოს, როგორც ის აი ამ ადგილას, აი ეს აი ამ კანტებში, აი აქ აი თელგაყოლებაზე. აქვს ხოლმე ჩაყოლებული რეზინი რა, აი ამ ადგილას. ეს რეზინი მე დროთა განმავლობაში, ასე ვთქვათ, მზე, მზისგან, მზისამოქმედებისგან იბრიცება, იწელება და აღარ არის კარგი. ესე ამოვიღებ თლიანად, ბექამ ესეთ რაღაც მიწია და დაუჯერდა, ახლა კარგი გამოვიდა და პირდაპირ ესე დავხრიტეთ აქ და სკოპებით მე დაიშპაკრა და პირდაპირ შეიღება. ოღონდ ეს კანტები მაგალითად, ხო, რაც გვერდზე აი ეს წინ მაგალითად, ხო, დავტოვე უფრო მუქი შავი რა და უფრო მაგარი გამოვიდა. ეს ოდნავ ცოტა ღია შავი. აი ძალოვანი ბამპერიც წინ შევაღებინეთ. კობრათი და ძალიან მაგარი გამოვიდა, აი სუპერი გამოვიდა პროსტა. ძალიან ლამაზია რა. არ უნდა შეგეშინეს ტოტების, სეტყვის და ასე შემდეგ. აი ძალიან მაგარი გამოვიდა. აი ჭერსაც გაჩვენებთ. აი ძალიან მაგარია რა.
ვისატყავთ ჯიპები, არა მარტო ჯიპები, რა სხვა მანქანასა ძალიან, მაგრამ მოუხდე. მე მაგზე ძალიან მოწონს რა. ეს არის Nissan პატრული. აი ეს არის Toyota 4Runner. ეს გაგასია ჩემი მეგობრის მანქანა, უბრალოდ გაგას მანქანა. ცოტა უფრო აი ეს ხორკლები ცოტა უფრო ისა წვრილი ხორკლები აქვს რა. ამას თქვენ თვითონ როგორი სურვილიც გექნებათ, იმის მიხედვით გააკეთებს ბექა. იქითა Nissan პატრული, აქეთა Toyota 4Runner. ფერს თქვენ თვითონ აარჩევთ რა, ფერი გნებავთ რომ იყოს თქვენი მანქანა. რა თქმა უნდა, თუ პასპორტში უწერია რომ მანქანა არის შავი, უნდა დატოვოთ შავი, მაშინ მოგიწევთ გამოცვლა, ასე ვთქვათ, ტექ პასპორტის, მაგრამ თუ იგივე ფერა დაგებიებთ, მაშინ არაფერი არ უნდა. ასე რომ ასია ჩემო მეგობრებო, ვისაც გინდათ შეღებო ბექას აქ ოქროს ხელები. მე ხა ნომერს მოგცემთ, ბექას ნომერს, აი ბექას ნომერი არის ეს 577 214 412. ყველაფერი ამ უწურავ ინფორმაციას მოგაწვით ბექა. ეს არის მაგარი კაცი, მაგარი ხელი აქვს და რა ვიცი, დანარჩენი თქვენიცით. აბა წარმატებებს გისურვებთ, მიყვარხართ ყველა მეთევზე, ყველა მონადირე და ოფროუდზე, ზოგადად ბუნების მოყვარული კარგი ადამიანები და ვისაც მანქანა გიყვართ და ავტომობილი უბრალოდ. კარგად, აბა დროებით.